passati. Programa Permeri Saide, giornalisti Barbara Benashvili, Moghi Salmebit. Შესანიშნავ თემაზე გვინდა ვისაუბროთ დღეს. თქვენ ალბათ საქმის კურსში ხართ, რომ უკვე ერთი წელია, მაისში გახდა ერთი წელი, რაც დაიწყო საპარტნიორო ფონდმა სტარტაპ საქართველომ მუშაობა, ამუშავდა და არაჩვეულებრივი მიზნით. სხვა ჩვენ სოციალურ ქსელებში და მედიაში თვითონ პროექტში წავიკითხე, ასეთი მოწოდება არ გაყიდოთ, არ დააგირავთ მშობლების ან საკუთარი უძრავი ქონება, არა იღოთ ცესკი, რომის გადახდა გაგიჭირდება თქვენ გაქვთ შანსი დაიწყოთ საქმე. განსაკუთრებით ქართველ ახალგაზრდობას და არა მარტო ახალგაზრდობას, საპარტნიორო ფონდის სტარტაპ საქართველო გაძლევთ ამის შანსს და უკვე ყავს ბენეფიციარები და დღეს აი ამ ბენეფიციარებს მოვიწვიეთ და წარმომადგენელი პროექტის სტუდიაში. ძალიან კარგი თემაა, მე ძალიან მომეწონა. ეს არის სამი ახალგაზრდა სხვათა შორის, ეს არის ბატონ გიორგი ლომიძე, სტარტაპ საქართველოს წარმომადგენელი და ვაშლის ჩიფსების, და დამიჯერეთ, რომ მე მგონი ეს ჩიფსები აჯობებს კარტოფილის და მით უფრო ფასფუდების ჩიფსებს, იმიტომ რომ ჩვენი ვაშლით ყოფილა გაკეთებულია, ძალიან კარგი იქნება, ეჭვიც არ მეპარება. ასეთ არჩევანს აკეთებენ ენდემურ ჯიშებზე ეს ახალგაზრდები. შაბა მძინარაშვილი, სოფელ დიციდან, გორის რაიონი გახლავთ, ეს საზღვრის ზონაა, ძანი ჩვენი დიდი ტკივილი, მე მგონი გაუნელებელი ტკივილი. და კიდევ ერთი ფონდი გაჩნდა ასეთი, TBC ბანკი, ეს არის ალტერნატიული სტარტაპის პროექტი, ქონია TBC ბანკს, რომელიც ძალიან მე მგონი მზადი იყო და ჩართული იყო პროექტში, რომ აი ეს თანადაფინანსების პროექტები განხორციელებულიყო. ეს გახლავთ თქვენთვის კარგად ნაცნობი წითელი დოლის პურის პროექტის მზეთამზის დამფუძნებელი ბატონი ირაკლი ჩავლეიშვილი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი, უნდა დაინტერესდეთ ამ პროექტითაც, იმით როგორ დაიწყოთ ეს საქმე, როგორ ჩაერთოთ. აი ამ თემებზე ვისაუბრებ. დაგვირეკეთ 2-40-91-92, მაგრამ სანამ დავიწყებდეთ ამაზე საუბარს, მე არ შემიძლია ავუაროთ გვერდი იმას, რომ შირაკში ალოობა დაიწყო, ბეღელია, მოგეხსენებათ, ჩვენ შიდა წარმოების ხორბალი გჭირდება, იმიტომ რომ ბალანსი დავიცვა და ბევრი არ შემოვიტანოთ. ჩვენ ახლა ეთერში ჩავრთავთ ბატონ ფერმერს, ელიზბარ იმერლიშვილს, დედოფლის წყარდა. ნახოთ ერთი რადაც ეს ამ მძიმე ზამთარსა და მძიმე გაზაფხულზე რა გაუჭირდათ მეხორბლეებს, როგორი ხორბალი ეღეს, რანაირი ხარისხიანი თუ არა და რა ჯიშისას თესავდნენ. მოდით მოუსმინოთ ბატონ ელიზბარ იმერლიშვილი, გვერთვება ახლა დედოფლის წყაროს რაიონიდან. ბატონო ელიზბარ, გამარჯობათ. გამარჯობათ, მოგესალმებით. როგორი მდგომარეობა რა, ცხელა და ამ სიცხეში ალოობა, კარგი კი ამინდი ხო? კარგი ამინდი გაქვთ? საალო. მაშინ ამით შევეხები, რადგან ეს დაიწყე თქვენ. პირობითად ყოველთვის საქართველოში ავუბრებ, რომ კარგ ამინდს ეძახიან, როცა მზიარი, მაგრამ ჩვენთან ფერმერები, ვინც მიწათ მოქმედები ვართ, გულისხმობთ ხოლმე კარგ ამინდაც, წვიმიან ამინდს, რადგან თქვენ კარგად იცით, რომ წვიმას მოყავს მოსავალი. ალოობაზეც კაც? ალოობაზე რა თქმა უნდა, ალოობის დროს აღარ არის საჭირო. ხო, უკვე საჭირო არის მზიანი ამინდები და ეხლა ნამდვილად კარგი ამინდებია. ალოობას რო შეეფერება, ალოობის დროს საჭიროა კარგად კარგი მზიანი ამინდები, რო მოწეული მოსავალი დროულად აიღონ და უდანაკარგონ. ბატონო ელიზბარ, რა მდგომარეობა ახლა? აქ გაჩნდა ესეთი მოსაზრება, რომ ტექნიკა გვიჭირსო. აი როგორია მოსავალი, ქერი, ხორბალი როგორია, ხარისხი აქ და იმდენი არის, რამდენსაც ელოდით თუ ზარალზე ხართ? კი ბატონო, მოგახსენებთ, თქვენ ან აღნიშნეთ, რომ ეს წელი საკმაოდ ცუდად დაიწყო. რა თქმა უნდა, შემოდგომაზევე იყო ქარები, ქარიშხლები იყო, ზამთარშიც რამდენჯერმე გამეორდა, გაზაფხულზე იყო გვალვები, აპრილის თვეში საერთოდ წვიმა არ მოსულა, მაგრამ მაისის დასაწყისში მოვიდა წვიმები, მოვიდა საკმარისი რაოდენობით და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ის, რაც ზამთარში დაზიანდა, უნდა ითქვას, რომ რაღაც რაოდენობით გამოსწორდა.
რა თქმა უნდა, ის 100%-ით ვერ გამოსწორდა, მაგრამ იმ პერიოდისთვის როგორც უყურებდი და რა მოსავალი გვეგონა, იმასთან შედარებით უკეთესია. ის დაქარული და წაყინული რო იყო, ის ხორბალი, ის რო პრობლემა ქონდა ის რაც დაზიანდა, რაღაც რაოდენობა დაზიანდა, იმას რა თქმა უნდა არაფერი არ ეშველებო. მე მაგალითად პირადად 100%-ით განადგურდა რამოდენიმე ნაკვეთი. საერთოდ ის ხელმეორედ გადავწესე. მაგრამ დიდი მზესუმზირით თუ ისე ერთი ნაკვეთი ქერი, ერთი ნაკვეთი მზესუმზირია. ხო და ის რაც დარჩა, ის ნაკვეთები, ხორბლები და ქერები, ისინი არაუჩის კარგად რუტინას. არ ახლა ძნელია პროგნოზის თქმა ზუსტი, მაგრამ საშუალოზე უკეთესი მოსავალი იქნება წელს. ტექნიკა ყოფნიდათ ბატონო? რა შეეხება ტექნიკას, როდესაც დიდი გვალვა და მოსავალი არ არის, ერთადერთი მაშინ არის ხოლმე ტექნიკა საკმარისი. საშუალო მოსავლის დროსაც ყოველთვის ტექნიკის დეფიციტია და რატო არის ტექნიკის დეფიციტი? იმიტომ რომ რო შემოდის მოსავალი, აი რაღაც პერიოდში მიაღწევს აღების პროცესი, რომ ის პერიოდში უნდა აიღო. მერე რაც დრო გადის და აგვიანებ, თვითონ წონაში იკლებს. ეგ ერთი. მეორე, არის ათასნაირი საშიშროება, რომ მოსავალი განადგურდეს. ეს არის მაგალითად ქარიშხალი, ეს არის ხანძარი. და ახლა რა არის კიდე ფსიქოლოგიურად, არა, ის ფერმერია თუ გლეხია, მთელი წელი რო წვალობდა და მიიღო მოსავალი, ის ღამე ვეღარ ავძინავს, სანამ ამ მოწეულ იმ პერიოდში უფრო მეტი სანერვიულო აქვს, რომ უკვე მოწეული მოსავალი დააბინაოს. თქვენ კარგად იცით, რომ ესეთი ის არის ტერმინი, რომ მოსავალი ის არის, რაც ბეღელშიაო და იქ მინდორში რო არის და ფერმერს და გლეხს სავში ძინავთ, ალბათ ის ვერ დაიძინებს. ეს დაბინავების პრობლემა გააქვთ, როგორ ან გაყიდვის, ან დაბინავების გააქვთ თუ ხართ? რაც შეეხება დაბინავების პრობლემებს, კი, დაბინავების პრობლემები მეტნაკლებად მოგვარებულია, იმიტომ რომ არის გამოყო სახელმწიფომ იაფასიანი სესხები სასაწყობე მეურნეობების. დიახ. ჩვენ მაგალითად მე პირადად ვავიღე წელს გრანტი, ისა ავიღე თანხა იაფასიანი სესხი და საწყობი ავაშენე. და ესევე ააშენეს ჩემმა, აი მე ვისთანაც მეუბრო, მეუბრებმა. და მეტნაკლებად მოგვარებულია. ეხლა შეიძლება რაღაც პროცენტი იყოს, ვისაც არა აქვს, მაგრამ იმათაც არის საწყობები, ვინც და პროცენტულად იღებენ. ისე რომ ეს მოგვარებულია საწყობი. ხარისხი როგორია? ხარისხი გვექნება წელს ისეთი კარგი პური და ერთი რამ აინტერესებს, წითელ დოლს არავინ არ თესავთ თქვენ მანდ? კი, თესავენ. როგორ არის იცი, თესავენ, კი, მაგრამ რა თქმა უნდა ბევრს არ თესავენ. და რაც შეეხება მაგ ამ ქართული პური, აი კომერციის მიზნით ცოტა ის არის, არ არის კარგი, დიდი მოსავლიანი არ არის, ამიტომ თავს იკავებენ ხოლმე მაგის მოყვანისაგან. თვითონ რაც შეეხება ხარის გეტყვით, რომ შირაქში მოყვანილი ხორბალი არის ეკოლოგიურად სუფთა, აი ნამდვილად სასარგებლო თვისებებით, მაგრამ რა თქმა უნდა ეს წებოგვარა როგორია? წებოგვარა, აი წებოგვარა, აი მაღაზე გასულ წელს იყო მაღაზე დიდი ფასი, იყო ძალიან დავარდნილი და მაღაზე ვიდახოდნენ, რომ წებოგვარა არის ძალიან დაბალიო. წებოგვარა არის ისეთი, როგორც იყო შარშან, შარშან წინ 10 წლის წინ და 20 წლის წინ. შარშან წისქვილ კომბინატები რო ჩამოდიოდნენ, ვიდახოდნენ, რომ წებოგვარა დაბალი და იმიტომ არ ხედულობთ. ზამთარში როდესაც ჩაიკეტა რუსეთიდან შემომავალი, ის რასიც მაშინ არიხდნენ, იმაზე 15 თეთრს მერე იხდნენ და მე ვეუბნებოდ, ეს ხო ზუსტად ისე ის ხორბალია, რომელზეც ვიახოდით, რომ არ ვარგაო. ბატონო ელისბარ, მე სიამონებით გიწევთ პირდაპირ ეთერში რამდენ ფერმერებს და ვილაპარაკოთ ამ ხორბლის ავკარგიანობაზე, ბაზარზე, ხარისხზე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. მე ძალიან მიყვარხარ ჩემი სამშობლოა და როგორ შეიძლება საქართველოს არ უყვარდეს, იმიტომ ჩვენი ენდემური ეს ძირია, ბოლო-ბოლო ხორბალი და ვაზი, ხომ? წარმატებას გისურვებთ ელისბარ. გაიხარეთ, თავი და ბარაქ არ მოკლებოდეს მანდაურობას და თქვენ. ძალიან დიდი მადლობა და ჩვენც სასიამოვნოა, რომ ამ ამას რო ეთმობა ყურადღება, იმიტომ რომ ხორბალი ჩვენ მივაჩნიათ ნომერ პირველი სტრატეგიული პროდუქტი. მართალი ვწანდებით.
ბატონი ელისბარ იმერლიშვილი გვერდვებოდა დედოფლის წყაროდან და ჩვენ ვუბრუნდებით პროექტებს. ბატონ გიორგი, მე რადიოს მენელებს შევახსენებ სტარტაპ საქართველოს საპარტნერო ფონდის მიერ გახსნილ შესანიშნავ ფონდზე. იმის წარმომადგენელი, აი ამ სტარტაპ საქართველოს წარმომადგენელი ბატონ გიორგი ლომიძეა, ვაშლის ჩიფსების პროექტის ავტორი შალვა მძინარაშვილი და პროექტ ქართული პური ზეთამზის დაფუძნებელი ირაკლი ჩავლეიშვილი. ბატონ გიორგი, გისმენთ, რა არის ეს სტარტაპი და როგორია ბენეფიციარები, რამდენი ბენეფიციარი გყავთ უკვე? მადლობა ქალბატონ ბარბარე მოწვევისთვის, მიუსანოვით თქვენს მსმენელს. მოგახსენებთ, სტარტაპ საქართველო არის პრემიერ მინისტრის ინიცირებული პროგრამა, რომელიც საპარტნიორო ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება. თქვენ სწორად ბრძანეთ, ერთი წლის წინ დაიწყო ზუსტად ამ პროგრამის განხორციელება. ამ ხნის განმავლობაში 1200-ზე მეტი განაცხადი მიიღო სტარტაპ საქართველომ. საუბარი მაქვს ინოვაციური კომპონენტით მიღებულ განაცხადებზე. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის, რომ ყველა გამოგზავნილ განაცხადში იყოს ინოვაციურობის კომპონენტი რაღაც დონით, ასე ვთქვათ, გამოკვეთილი. ინოვაცია გულისხმობს არსებულის კვეთრად გაუმჯობესებულ ვარიანტს ან თვისობრივად ახალი პროდუქტის შექმნას. ახლის განმავლობაში ინოვაციურ კომპონენტში და უკვე გამოვლენილი არის 60 გამარჯვებული, ხოლო მაღალ ტექნოლოგიურში, რომელსაც ტექნოლოგიებისა და ინოვაციების სააგენტო ჯიტა ახორციელებს, გამოვლენილია 20 გამარჯვებული, ჯამში 80 ბენეფიციარი ყავს, რომელთაც მოიპოვეს დაფინანსება. ჩვენ ვართ აქტიურ პროცესში მათთან უკვე ხელშეკრულების გაფორმების და ტრანშების ჩარიცხვის კუთხით. არის უკვე სასიხარულო ინფორმაცია გვაქვს, რომ რამდენიმე პროექტი დასრულებული არის, მოეწყო მათი პრეზენტაცია და უკვე შესაძლებელია ხალხმა ისარგებლოს ამ ახალი ბიზნესების მიერ წარმოებული როგორც მომსახურების სფეროს შეთავაზებებით, ასევე პროდუქციით. სოფლის მეურნეობის მიმართულებით რამდენი პროექტია და რანაირად გამოირჩა ინოვაციის კომპონენტი, როგორი იყო ამ პროექტებში, ბატონ გიორგი? ხეხა, ჩემთან ერთად არის შალვა, რომელსაც მშვენიერი იდეა ჰქონდა. ეს არის ქართული ჯიშის ვაშლით ჩიფსების წარმოება. მინდა აღვნიშნო, რომ ჩიფსებს როგორც ასეთი აბსოლუტურად ამ ახალ პროდუქტს ჩირის ეფექტი გამოცვლილი აქვს და ზუსტად არის ეს ასეთი კონსტრუქცია. არის მშვენიერი, ასე ვთქვათ, ეკოლოგიურად სუფთა 100% ქართული პროდუქტი, რომელიც ვაშლისთვის დამახასიათებელი რეგიონიდან, გორიდან მივიღეთ და ეს დამატებითი მოტივაცია იყო ჩვენთვის, რომ რეგიონებში შექმნილიყო ჩვენი ბიუჯეტით მინი საწარმოები, რომლებსაც ექნებოდათ ბაზარზე გასვლის მშვენიერი პოტენციალი. და კიდევ გამოვყოფ და დავამატებ, რომ არამედ გორის რაიონში არის სოფელი დიცი, რომელიც კონფლიქტის საზღვრისპირა რეგიონიდან, რეგიონში არის საზღვართან სულ რაღაც პირობით საზღვართან სულ რაღაც 2 კილომეტრში და მინდა სიამაყით თქვა, რომ ამ რეგიონში უკვე აშენებული არის პატარა საწარმო, რომელსაც აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და დიდი ფულის შემოსავლის ძალიან დიდი წყარო იქნება როგორც დიცის რაიონის სოფლისთვის. როგორც ვიცი, კიდევ ერთი ფელამუშის კუბები დააფინანსდა, მე ძალიან მომწონს, იმიტომ რომ დღიდან იმის რაც სოციალურ ქსელში გაჩნდა ჩვენი საიტი ფერმერის საათის, დღიდან იმის რაც ეს პროექტი მუშაობს და უკვე 7 წელიწადია და საკმაოდ კარგი და ბევრი ძალიან ინტერაქტიულია, ყველას მეხვეწები, მეღვინეებს გეხვეწებთ, გააკეთეთ თათარის რაღაც ერთი საწარმო, ჩამოიტანეთ ჩვენ შვილებს, გაუკეთოთ ეს, გავატანოთ სადილად და ძალიან კარგი ეკოლოგიურად, თუმცა სუფთა ქართული, ხო ჯობია იმჟელი ბონებს გამიჯერეთ და ძალიან გამიხარდა, რომ გაჩნდა ეს კუბები. დიახ, ზუსტად გამარჯვებულია ერთ-ერთი პროექტი, რომელთანაც ვაგრძელებთ უკვე ხელშეკრულების დონეზე მუშაობას. მე დააღვნიშნო კიდევ ერთხელ, რომ გარდა ამისა გვაქვს ძალიან კარგი ინოვაციური პროდუქტი, ეს არის მიკრობოსნეული სათბური, ეს ევროპაში და ამერიკაში ფართოდ გამოიყენება კულინარიაში, არის მშვენიერი საშუალება გაფორმებისთვის კერძების. ეს პროდუქტიც მალე იხილავს დღის სიახლეს და უკვე გაუკეთებ შეთავაზებას ნებისმიერ გურმანს და ასე ვთქვათ სარესტორნო ქსელს და მომხმარებლებს, რომლებსაც სურთ ეკოლოგიურად სუფთა ლამაზი სადილების მირთმევა. და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციაზე მოთხოვნა საქართველოში, ევროპის ბაზრიდან საქართველოში წარმოებული პროდუქციის იზრდება, მაგრამ მე მინდა ახლა ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია დიციდა. ჩამოვიდა შალვა, შაკო ჩვენთან ჩამოვიდა და მაინტერესებს შალვა, კი გაქცა ბატონმა გიორგიმ პასუხი, რომ ჩირი არ არის, მაგრამ როგორი წარმოება და რა არის ეს და დიჩში გაქვთ ეს საწარმო, რა საწარმო, აი როგორ მოგივიდათ აზრად? ეს არსებობს, ეს ტექნოლოგია საერთოდ? პირველ რიგში მესალმის მენელს, იმის აღნიშნა მინდა, რომ ეკვების ტექნოლოგია, რანუ ეს იდეა მომივიდა ერთ-ერთ ლექციაზე
და ანუ რატო არ კითხვა დავსვი, ანუ რატო არ შეიძლება ყოფილიყო ხილის ჩიფსები, ანუ შემდეგ კითხვა ამ კითხვის პასუხი ანუ ეძია, რა თქმა უნდა, ინტერნეტით ლექტორებთანაც ყველგანაც და ანუ ერთ-ერთი საუკეთესო ტექნოლოგია ავირჩიე ის მიხედვით, მე შემდეგ ანუ ჩვენ თვითონ შევქმენით ანუ ამის მინდანგარი და საბოლოო პროდუქტს მივიღეთ ვაშლის ჩიფსები, ანუ რამდენიმე მცირე გრანტის მოპოვა შევძელით. ა სამ სტარტაპს საქართველოს უნდა მივიდეთ, მაგრამ თავარი ან მაინც რაც ხვაქვს მნიშვნელოვანი ისაა, რომ ან სტარტაპს საქართველოს მოგცა საშუალება, რომ ანუ ზუსტად სოფლის მეურნეობის მიმართულებით პროდუქტი, პროექტი, რომელიც იყო ჩვენი, დაგვაფინანსა და საბოლოო ჯამში მიგვიყვანა იქამდე, რომ ანუ დღეს გვაქვს საწარმო, გვაქვს დაანგარები და სრულფასოვანი შეგვიძლია ვაწარმოოთ ანუ ის პროდუქტი, რომელიც ანუ საბოლოო ჯამში შეიქმნა. და ანუ გამოვიტანოთ ბაზარზე უკვე ახლოს მომავალში. ანუ ერთი რაღაც აღნიშნო მინდა, რომ ანუ სტარტაპ საქართველოს ან დიდი პლუსი არის ის, რომ ანუ შანსს აძლევს ეს პროექტი, რომ როგორც არის სოფლის მეურნეობის პროდუქტები, იმიტომ რომ სხვაგან ძირითადად მიმართულება არის IT და მსგავსი რაღაცები, ანუ და რთული არის ხოლმე, რომ კი ხო, ამიტომ რთული იყო, რომ ანუ სხვა ესე ვთქვით ფონდები დაგვაინტერესებინა, მაგრამ ამ შემთხვევაში სტარტაპ საქართველოს დაგვაინტერესებს კიდევაც და ძალიან დიდ ახმარებას დაგვიწიეს. ძალიან მადლობა. ხო, რამდენიმე სიტყვით მითხარი დიდს და იმ ვაშლზე აქცენტი როგორ გაქვთ გაკეთებული რახაზე, მე ხომ არ ვცდილობთ თქვი რომ თქვენ ენდემურჯიშებზე გაქვთ თქო. აა რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ენდემურჯიშებზე გაკეთებული აქცენტი, რადგან დიცი როგორი სოფელია და სად არის, მოდი უთხრით. აა მასახლეობა ხარ, რამდენია, რამდენი კომლი ხარ, იქაური ხარ, რა მდგომარეობა ისიც 1-2 სიტყვით მითხარი. აა კარგი, მაგას გეტყვით, ანუ მე იქაური ვარ და ანუ საკმაოდ რთული ვითარება არის შექმნილი ომის შემდეგ, იმიტომ რომ ანუ ჩვენ დამოკიდებული ვიყავით ანუ სარწყავი წყლით იმზევით ტერიტორიიდან. დღესდღეობით ანუ სარწყავი წყლის ნაკლებობა აქედან გამომდინარე ანუ სხვადასხვა ხილისა და ბოსტნეულის მოყვანა ნაკლებად ხდება, მაგრამ ანუ მაინც მოსახლეობა ისე ვთქვათ, ანუ ცდილობს და მოყავს ეს პროდუქტები და ზუსტად ამ მოსახლეობით რაც მოყავთ, ანუ ეს ხილი და ბოსტნეული იქნება. ანუ მინდა აღნიშნო, რომ ანუ ხოლვაშლის ჩიფსები არ იქნება, მომავალში არის გეგმა ზუსტად იმის, რომ იქნება ხილისა და ბოსტნეულიც იქნება უკვე. ერთ-ერთი ფავორიტი არის ბოსტნეული და ჭარხალი, რომელიც დან მაგარაც გამოდის, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ წითელი ჭარხალისგან გამოდის და თქვენ შეგეძლოთ რომ წარმოიდგინეთ თქვენ შვილებს ჭარხალი თუ ისე ვერ გაასინჯოთ და ასე თქვი ისე ვერ მიირთვან ამ სახით, ანუ დარწმუნებულია მოეწონოთ, იმიტომ რომ მაინც მათთვის საყვარელი ეს არის პროდუქტის ჩიფსები და ანუ თავი კიდე არის, რომ თავიდან ბოლომდე პროდუქტები არის ყველა ანუ ჯანსავი, ესე ვთქვათ, ანუ მარტივად რომ გითხრათ, ანუ ხოლმე ან პროდუქტის ანუ რიცხვიდან გაშრობამდე პროცესია და ანუ არანაირ დანამატიზეთი, მარილი ან მსგავსი არაფერი არ ხდება. ხოლმე ერთ ინგრედიენტის არა. ეს არის შრება უბრალოდ და ანუ ის ტექსტურას იღებს ტექნოლოგიიდან გამომდინარე, რომელიც ანუ ჩვენს მიერ არის შემუშავებული. ძალიან კარგი. ეს მზეზე ხდება ამის გადაწყვეტა თუ მაღალი ძაბვის? არა, ანუ არის ტექნოლოგია, რომელიც ანუ ამ ყველაფერს ფირმის აიდუმლოება და მე არ მინდა ტექნოლოგიური პროცესი. კი, იმიტომ რომ ჩვენ შედარებული გვაქვს უცხოურ ანალოგებთანაც, ანუ სხვა ქვეყნის ვაშლის ჩიფსებთანაც, იმიტომ რომ ჩვენ ერთ-ერთი პროექტი იყო ესტონური პროექტი, რომელიც მოვიგეთ და ანუ ზოგი იქ იყო ის დახმარების ნაწილი, რომ მათ შეგვადარებინ ის ასე რა თქვა სხვა ქვეყნის პროდუქტებთან, ვაშლის ჩიფსებთან და ანუ გემონური თვალსაზრისით და ტექსტურითაც ანუ დიდი განსხვავება და ბევრად უკეთესია ჩვენიდან, დარწმუნებულია დიდი კონკურენციას გაუწევს სოფლიო ბაზარზე არსებულ სხვა ჩიფსებს ან ჯანსაღმმართულებას. ანუ დღესდღეობით ანუ არის რამდენიმე ქვეყანა, ვის არის დაინტერესებული, ერთ-ერთი არის ირანიდან არიან, ეს თვითონ ესტონეთიდან არიან, ვისაც უნდა, როდესაც ანუ ამის აქტიური წარმოება დაიწყება, ამ პროდუქციის გატანა მოხდეს. შიდა ბაზარზე დეფიციტი გვექნება? არა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ანუ შიდა ბაზარია. ბატონღაც სულ ვამბობ, დადგება ის, რომ როდესაც ჩვენი შვილებს შობლები გაუკეთებენ, როგორც იაპონელები ბენეტოებს აკეთებენ, ჩაულაგებენ ოთხფერ საჭმელს და გაატანენ და მათ შორის იქნება თქვენი ჩიფსები, იქნება ჭაპუ ჩიფსებით, იქნება ბიოპურიც, ქართული ხორბლის და გადავალთ ამაზე, იმიტომ რომ პრობლემა უნდა შევავსოთ. მსმენელია, გისმენთ? გისმენთ? მე აჭარიდან გირეკავდი და ეს ციტრუსებთან დაკავშირებით თუ არის პერსპექტივაში თუ ვიკრია და ამაზე, იმიტომ რომ იყო პრაქტიკა, ადრე აკეთებდნენ ჩირებს ესე რაქო მანდარინის და ციტრუსისგან და დიახ, და ძალიან გემრიელი იყო. სასარგებლოა და ზამთრის მარაგის შენახულ შეიძლება.
კი ბატონო, ან პირდაპირ ანუ რა თქმა უნდა განიხილოთ ამ ყველაფერს და ან ნაცადიც გვაქვს, ანუ სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ უბრალოდ ანუ განსხვავება არის იმაში, რომ ანუ ვას და ანუ რამდენიმე ბოსტნეულს და ხილს კიდე თავისებური ტექსტურიდან გამომდინარე შეუძლია რომ მიიღოთ ეს ხრაშუნა ტექსტურა. მაგრამ ანუ რა თქმა უნდა, ჩირების მიმართულებითაც ფიქრობთ რომ წავიდეთ და ანუ ამაშიც ანუ რომ მაღალი ხარისხის ჩირივა წარმოოთ. კი, იმიტომ რომ მე თვითონ ანუ საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს, იმიტომ რომ მიმუშავე ბევრ საწარმოში ამ მიმართულებით, მაგრამ ანუ ხარისხობრივად მაინც დღესდღეობით ვერ ახერხებენ ისეთი ხარისხის ჩირის წარმოებას, რომელიც ანუ კონკურენციას გაუწევს უცხოეთში სხვა ჩირებს. ამიტომ ჩვენ ზოთ ანუ ამ სტანდარტის შემოტანა გვინდა, რომ ციტრუსების მიმართულებითაც მათ შორის ანუ მაღალი სტანდარტი შემოვიტანოთ, ანუ ჩირის წარმოების სტანდარტის მიმართულებით. ძალიან კარგი იქნება, რომ თქვენ ალბათ ჩემზე უკეთესი ტექნოლოგიები მშრალ ხელზე მოთხოვნა საქართველოსში იყო და ეს არის ყველაზე კარგი საშუალება იმის რომ ზამთარში შეივსო, ის დანაკარგი ხო? და ძალიან კარგია. თავარია, ეცით აი შენახვის და შეფუთვის პრობლემები როგორ გაქვთ? აი ეს პრობლემები არის, სხვა შორის იმ წარმოებებს და დაფინანსების თანადაფინანსების პროექტი გამოსული ჩირებში იყო შენახვის ისიც და შეფუთვის პრობლემის გამო გაჩნდა პრობლემა და იყო უარყოფითი არ ქონდა კარგი ის რომ ვიღაცა მომხმარებელი იყო უკმაყოფილო და აი თქვენ როგორ აპირებთ ამის მოგვარებას შეფუთვიანად იქნება ეკოლოგიურად თა კი რა თქმა უნდა ანუ თავარი ანუ ესე თუ გათვლაც ამაზე თუნდაც ახლა დღესდღეობით ახლა ჯერჯერობით ანუ ამის ზუსტად ანუ ამ შეფუთვის დასახელება არ შემიძლია არგია და არც ეს დავასახელებ მაგრამ ჩვენც ახლა ვირჩეთ ისეთ შეფუთვას რომელიც ანუ არის ესე ვთქვათ ანუ ევროპული და ანუ ხო დღეს შესაბამისობაში უნდა იყოს იმიტომ რომ არ შეიძლება ანუ ყველაფერს თავისი სტანდარტი აქვს ესე ვთქვათ თავისი ტექნოლოგია აქვს ანუ პირდაპირ ანუ რაღაცა ავიღოთ ჩავყაროთ შეფუთვა არ ქვია ამას ანუ ამას თავისი სტანდარტი აქვს შენახვასაც და ანუ ტრანსპორტირებას და ყველაფერს ანუ ცოტა სხვანაირად უყურებენ ხოლმე მაინც ანუ ქართულ ანუ არ მინდა ამის თქმა მაგრამ ანუ საქართველოს ან მეწარმეები ანუ მაგ ძალიან ცუდი ხო ანუ მეტი ჯობია რომ ანუ ცოტა კვალიფიციურ ადამიანებს დაუჯერონ თუნდაც და შეფუთვაზე და ყველაფერზე ჯერი კითხონ და შემდეგ ანუ გადაწყვეტონ თვითონ როგორ გააკეთონ არა იცით მე მგონი ჩვენც ახლა სურსათ სრულნებლობა მუშაობს იმაზე რომ ეს სტანდარტები მკაცრად იყოს დაცული და მე მგონი გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად სოფსმეურნეობის სამინისტრო კარგად მუშაობს რომ ბიოდეგრადირება და ეკოლოგიურად სუფთა და ეს არის შანსი იმის მაშინ ამოდის რომ თუ ჩვენ ამას არ მივაქციეთ ყურადღება წყალში ჩაიყრება ეს ყველაფერი ხო და კიდევ ერთი მზეთამზე. ახლა ჩვენ ხობლიდან უნდა გადავსულიყავით, ბატონო ირაკლი. აი მზეთამზე რა არის კიდევ ერთი ალტერნატიული პროექტი ქონია TBC ბანკს, მოიხსენეთ ბანკები, მთელი რიგი ბანკები მზად არიან გასცენ სესხებიც, აგროკრედიტი გასცენ და ასე შემდეგ, აგრო დარაჯდობაშიც მონაწილეობენ სადაზღვეო კომპანიები. აი რა არის ეს პროექტი და რითი დაგეხმარათ თქვენ? ეს პროექტი TBC ბანკის სტარტაპ სესხე ავიღეთ ჩვენ რამდენიმე თვის წინ ჩვენ 2 წელია უკვე რაც ოპერირებთ ბაზარზე და დაახლოებით 3 თვის წინ ავიღეთ TBC ბანკისგან სესხი რომელიც ძალიან დაგვეხმარა სავაჭრო ტერტილების გაფართოვებაში ერთი მხრივ ასე მაგრამ მეორე მხრივ და მე ვფიქრობ რომ უფრო მეტად რაში ჩვენ სარგებელი ვნახეთ იყო TBC ბანკის ესეთი უნიკალური ხელშეწყობა ჩვენი წარდგენისთვის საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ გამოიყენა პრესა, ინტერნეტ გაზეთები, სადაც დაიბეჭდა რამოდენიმე სტატია ჩვენზე, გადაიღო ზაფხულზე ნაკლები ვიდეო რგოლი, რომელიც 3 დღის წინ დაიდო სოციალურ ქსელში და უკვე 120,000-ზე მეტი ნახვა ჰქონდა რამოდენიმე წუთის წინ ნახე და სხვა ვიდეოებს ამდენი არ ჰქონდა, თან გაგვიმართლა. და მადლობა TBC ბანკს, მაგრამ ჩაურიბრივი სესხია, ჩვენ გრანტი არ მიგვიღია, არავის დახმარებით არ დაგვიწყია ეს ბიზნესი ჩვენ. როგორია ეს რაღაცა რა პირობებით აიღეთ ეს სესხი? დაახლოებით ჩაურიბრივი საბაზრო პროცენტი, რაც დიახრას ბიზნეს სესხებზე, მაგრამ ამას მე არ ვაქცევ ყურადღებას, რადგან იმხელა სარგებელი მივიღეთ აი ამით რაც აღნიშნე. მიიღეთ უკვე. რა თქმა უნდა, საზოგადოებას წარგენაში ძალიან დაგვეხმარა ეს თუნდაც ის სტატიები, რომელიც ძალიან კითხვად ინტერნეტ გაზეთებში დაიბეჭდა, ეს ვიდეო რგოლი და კიდევ რამოდენიმე აქტივობა, რომელიც დაგეგმილია და მიმდინარეობს და ვიცი რომ ამაზე გაჩერებას არაპირებენ, ბიზნეს დაჯილდოებას აკეთებენ 2017 ბიზნეს დაჯილდოება 2017, რომელშიც მონაწილეობთ და კომუნიკაცია გვაქვს, ამაშიც გვეხმარებიან რომ კარგად წავდგეთ ამ კუთხითაც და ნუ ვიცი რომ გაჩერებას არაპირებენ და ძალიან ხარში გვიდგანან ამ კუთხით.
მე მაინტერესებს იცით აი თქვენი როგორ მიდის თქვენი საქმე მოიხსენოთ ვაკეში იყო მე ვეღარ გადავნებთ მე რეთავ კურს მე დიდი მომხმარებელი ვიყავი და სოციალურ ქსელებზე მოთხოვნა არის თქვენზე იცით რა მაინტერესებს ახლა აი ხო ხედავთ რა თქოს წითელ დოლზე და ქართულ ჯიშებზე აქცენტს ვერ აკეთებენ ჩვენები რა როგორ საიდან მოგაქვთ ეს წითელი დოლი რომ თქვენ ფაქტურად თქვენი ასე ვთქვათ ძირითად სარეკლამო ისა რომ ქართული ენდემური ჯიშები და მაწიბრობა არასაფუარი ან ეკოლოგიურად სუფთა მახობელიანი და ასე შემდეგ. გვაქვს ხო დრო თან მოყვემი და კი ბატონო მოყვევი დრო გვაქვს და ჩვენ შეგვიძლია პედა გიორგისაც და კი ბატონო ალბათ სიამოვნებით. ზეთამზე დავიწყეთ 2 წლის წინ ზუსტად და ესე დაიწყო ეს ამბავი რომ მივხვდი რომ პური უმთავრესი კომპონენტია ჩვენ ცხოვრებაში. როგორც მისი პირდაპირი, ასევე ფილოსოფიური გაგებითაც. და ესე დაიწყო, რომ სვანეთში მოგზაურობისას ერთ სვან ადამიანს ვკითხე თუ რა მდგომარეობა იყო სვანეთში ესეთ სუფთა ადგილას იმუნიტეტის და ადამიანის ჯანმრთელობის მხრივ და პირდაპირ მიპასუხა მიკი მოკიბა არ დაუწყია, რომ რაც სვანებმა პურის მოყვანას თავი დავანებეთ სვანეთში და პური მოვიტანეთო, იმის მერე ჩვენ იმუნიტეტი უკან მინდისო და ეს დამრჩა რაღაცნაირად ეს სიტყვები, რაც ნიშნავდა, მინდოდა გამეგოდა. მე აღმოვაჩინე, რომ სოფლიოში 27 რადიკალურად განსხვავებული ხორბლის ჯიშია, აქედან 4 ველურია, 14 ქართულია და ამ 14 ქართულიდან 6 მარტო საქართველოში მოდის, ენდემურია და ერთ-ერთი მათგანი მახა არის ერთ-ერთი ჩვენი ქართული ჯიში, რომელიც თქვენ სოფლიოს მეცნიერებმა კომპეტენტურმა ადამიანებმა აღიარეს, რომ ის არის ყველაზე დახვეწილი გენეტიკური კოდის ხორბალი, ანუ ყველაზე სელექცია მასალა და მახას ბიზაშულებია დანარჩენი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, წითელი დოლი ერთ-ერთი, ასევე ლომთაგორას ჯიშის ხორბალს ვიყენებთ, რომელიც ქართველმა სელექციონერებმა ერთ-ერთი ირაკლი რეხვიაშვილი, რომელიც ჩვენ ფანტასტიური ადამიანი. მათ შეიმუშავეს ეს ჯიში, რომელიც ადაპტირებულია დღევანდელ პირობებზე და ის პრობლემა, რომელიც ბატონმა განაცხადა ფერმერმა, რომელიც გადაცემის ასწრეში ჩაერთო, რომ პრობლემა ქართული ჯიშების არის ის, რომ ისინი არ არის ისეთი უხმოსავლიანი, როგორცაც ისინი თესავენ დღეს. ხოდი ეს არ შევეხოთ ამას. სამაგეროც წობწებო გვარა აქვს მაღალ და მაწიურობის დონე უფრო მეტი. ხო, ანუ ხარჯი ნაკლები. ბუნებამ შექმნა რაღაცა 1000-ლეულების მანძილზე რაღაცა ჯიში ხორბლის, ნაკლებად ადამიანის ნაკლებად ჩარევით და მოხსა ის რომ ამით გამოვასხოთ პური. ადამიანის განვითარების ერთ-ერთი დიდი მიღწევათ ჩემთვის და ანუ არა მარტო ჩემთვის არის ხორბლისგან პურის მიღება და ისევე როგორც ყურძნისგან ღვინის მიღება, ხო? შემდეგ იმის გამო რომ რაღაც არ გვეყო შეიძლება რაღაცა 1 ჰექტარზე მოსული 2 ტონა ან 2 ტონა ნახევარი ხორბალი და ადამიანს მოუნდა რომ მეტი მოსულიყო ჩაირია მისი გენეტიკური კოდი ისე შესვალო რომ 10 ტონა მოვიდა ხო და ბალანსი დაიღო რაღაცნაირად რაოდენობაში გაიზარდა მაგრამ ის კომპონენტები რომელიც ჭირდება ადამიანს პურისგან და ერთადერთი პროდუქტია რომელიც პური და წყალი რომ მივიღოთ მარტო არ დაგჭირდება მეტი არაფერი ავსებს ყველა მიკროელემენტს რასაც ხარჯავს ადამიანი და ჩვენთვის ორიგინალურია. რა თქმა უნდა და ჩვენ გენეტიკური კოდი აწყობილია. ამ მოცემულობაში ბევრი რამე დაირღვა, ერთი დაირღვა ამ ხორბლის თვისებები, რომელსაც მე რაღაც დამატებებით ივსებს ეს პროდუქტია, მე დაჩქა ჩვენ პურს ვაცხობთ 48 საათი გრძელდება ერთი პურის გამოცხობის პროცესი. ჩვენთან გრძელდება 48 საათი. კი, ანუ ერთი პური გუშინ წინ მოიზილა დღევანდელი პური. აი ამ ხელახ ასეთი ხანგრძლივი პროცესია და დღეს პური ასე უნდა იყოს მოხაშება ერთი ღამე, მეორე დღეს მოძელა და სამოს და ინტენსიური საფორით პური ხובה რამოდენიმე საათში, ხო? ანუ ეს დარღვეულია ხა ბავშვს 9 თვე ჭირდება მუსლად ყოფნისთვის და არ შეიძლება ამ პროცესის დაჩქარება და ასევეა პური იგივე სოციალური ორგანიზმია, რომელსაც თავისი განვითარების ეტაპებია, რომელიც ყველა უნდა გაიაროს იმ დროში, რომელიც არის დადგენილი, ასე ვთქვათ, 1000-ლეულების განმავლობაში და ასეთი მიმართულება ავირჩიეთ, ჩვენ ამას არ შევცვლით, ვიყენებთ ძირითადად წითელ დოლს, მაგრამ ვიყენებთ შავფხასას, თეთრ დიკასაც, უმეტესად ვიყენებთ ლომთაგორას ჯიშის ხორბალს, რომელიც გვინდა რომ ასე ვთქვათ, დავნერგოთ საქართველოში და წარმოგგენა რა გვაქვს, რომ მარტო შირაქში მოდის ჩვენთან ხორბალი და ქართში არ მოდის, ყველგან მოდის აბსოლუტურად ხორბალი და იმაში რა ვქვი, არქივში მაქვს შესწავლილი ესეთი მასალები, რომ 1927 წელს მაგალითად შორაპნის მაზრაში, რომელშიც შედიოდა ზესტაფონი, ჭიათურა, ხარაგაული, თერჯორა და საჩხერე, ყველაზე არახორბლის ტერიტორიები, ხო წარმოგიდგენიათ, იმდენი ხორბალი მოიყვანეს ამ წელს და ასე იყო წინა წლებშიც და შემდგომშიც. 190,000 იყო მოსახლეობა მაშინ. თითო ადამიანს რო 9 კილოგრამი ხორბალი მოეხმარა, რაც სრულიად აბსურდია, მაგრამ მაქსიმუმ როვიან გარეშოთ 10,000 ტონა ხორბალს გაყიდდნენ.
ანუ ამდენი შესაძლებლობა ქონდათ? ბარბარა, მე გეტყვით, მე შარშანწინ მედიატორში სოფსმენობის სამინისტრომ წაგვიყვანა და ჩვენ ვნახეთ იქ სხვათაშორის აბაშა სამტრედიის შუაში უკრაინელები სპეციალისტი იყო ჩამოსული, რომელმაც ძალიან დიდი მოსავალი მოიყვანა და პირდაპირ ასე მითხრა, რატო ხშიათ და რატო ვერ იყე? რატო შემოგაგდ ხორბალიო? მე ეს ჩანაწერები რადიო მსმენელს შევთავაზე და ახლაც მიდევს ფერმერის საათის არქივში. მე სიმართლე გითხრათ, ცოტა შემრცხვა და ხმა ვერ აღარ. ეხა გეტყვით მარცხი, რატო შემოგაგდ უცხო ქვეყნიდან ამბენი ხორბალი? პირდაპირ ძალიან საკმაოდ სერიოზულმა ისეთი უკრაინელმა სპეციალისტმა, რომელსაც სხვა შორის დემირიაზების აკადემია ქონილა დამთავრებული, პირდაპირ ასე მითხრა, რა ხდება, რატო ვერ გაკეთებ საქმეს, რომ მე სიმართლე გითხრათ შემრცხვა. გეტყვით, 800000 ტონა ხორბალს მოვიხმართ ჩვენი ქვეყანა წლის განმავლობაში და 650000 ტონა შემოდის. და 150000 ტონა წირდება, როგორც ვიცი, ბოლოს 50000 ტონა მოვიყვანეთ ჩვენ და ეს იმიტომ რომ ერთხელს დავიჯერეთ ჩვენ რომ ჩვენი სოფლის მეურნეობა არ შეგვიზმია. და თურმე შეგვიძლია. და ამ დროს პურის ქვეყანა ვიყავით, ესე ვართ ცნობილი, რა ვიცი, უდიდესი ისტორიის ქვეყანა ვართ, რომელსაც პურის ქვეყანა ჰქვია და ვაზის ქვეყანა ჰქვია და რატომაც დავიჯერეთ, მაგრამ იცით რა შემობრუნდა ეს სიტუაცია იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, აი დღევანდელ ხელისუფლებას აგრეულ სექტორი გამოჩნდა. აი როგორც დადგა ფეხზე რა. და სხვა შორის ისინი პიარს ერიდებიან, რატო ერიდებიან არ ვიცი, მაგრამ ის რომ გახვალდა სოფლში არი უბრალოდ ცვლილებები, დადებით ეს არ დაინახო, რომ წარმოვიდგენელი. კი, ყველა პირობა შეგვიძლია რომ გასვლა საქმეა და ყველა სასიამოვნო ის არო ახლდასდებია ჩართული ამაში და ძალიან მიხარია და აგრარული ალბათ თქვენი აგრარული უნივერსიტეტი ძალიან მიხარია რომ ასეთ მიმართულებით მუშაობს. გიორგი, მე მინდა გიორგის ვკითხო. აი როგორია სქემა, გრძელდება პროექტების მიღება თუ არა და რა მიმართულებაზეა ძირითადად აქცენტი გაკეთებული? როგორ შეუძლია ჩაერთონ? როგორ დაწერონ ბიზნეს გეგმა? ან რამე საქმიანი გეგმა, მოდით ასე არ გავაღიზიანოთ. ამ უცხო ტერმინებით გნებავთ, ხო? თქვენთვის ახალგაზრდებისთვის მისაღებია, მაგრამ ჩვენ გვისმეს ისეთი საქართველო, რომელიც მათ სხვა შორის იცის ამ ქვეყნის აგრარული სექტორის ფასი გისმენთ. მადლობა ამ კითხვისთვის, გაუტონ ბარბარა. მე შევწდები მოკლე და აღწერას მარტივი პროცესი, რომელი პროცესის გავლაც მოუწევთ ჩვენთან ის გამოგზავნის დროს. ანუ სტარტაპ საქართველოს გრძელდება, რა თქმა უნდა, მე შევწდები ვისაუბრო პროექტის შესახებ. ეს არის დაფინანსების მოპოვების შესაძლებლობა 15000 ლარიდან 100000 ლარის ჩათვლით. ამ შემთხვევაში აუცილებელი არის, რომ ჯამური ფულადი ბიუჯეტის 10% მხოლოდ და მხოლოდ 10% იყოს განცხადების თანამონაწილეობა, დანარჩენ თანხას სტარტაპ საქართველოს თუ იდეა იქნება მოწონებული დააფინანსებს მარტივად, რომ ვთქვათ, ყოველ 10 ლარიდან 9 ლარის ინვესტირება შეუძლია სტარტაპ საქართველოს, ხოლო და ხოლმე 1 ლარის დადება უწევს, ასე ვთქვათ, ბენეფიციარს. ძალიან მარტივია ჩვენთან განაცხადის გამოგზავნა. ამისთვის საჭიროა, რომ ჩვენს ვებგვერდზე შეგზანდეს ნებისმიერი მოქალაქე, ხას უსვამს საქართველოს მოქალაქე, ფიზიკური პირი, startup.go.gz, სადაც მარტივად მოახდენს პირველ რიგში იდეის ჩვენთვის მოწოდებას. არ არის პირველ ეტაპზე საჭირო ბიზნეს გეგმების და ფინანსური უწყისების დაწერა, იმიტომ რომ ეს შესაბამისად ცოტა დროსაც მოითხოვს. აქედან გამომდინარე, თუ იდეა იქნება მოწონებული კომიტეტისთვის, შემდგომ უკვე გავაგრძელებთ კომუნიკაციას და გადავალთ ფინანსური უწყისების და ბიზნეს გეგმის დეტალურ მომზადებაზე, სადაც ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, რა თქმა უნდა, თვითონ მოქალაქეს შევძლებთ გაუწიოთ დახმარება. ამის შემდგომ უკვე გადაწყდება, კომიტეტი გადაწყვეტს, რამდენად არის ეს პროექტი ინოვაციური, ასევე რამდენად შეუძლია მისი კომერციალიზაცია ბენეფიციარს, ანუ რამდენად შეთავაზებს ბაზარს და იქნება კომერციულად მომგებიანი ეს სტარტაპი. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი პროგრამა არ არის გრანტი, ეს არ არის უფასო ფული, მას თავისი კონკრეტული სარგებელი ერიცხება როგორც ინვესტიციას, მაგრამ გვაქვს ძალიან მოქნილი პირობა ამ ეტაპზე საქართველოში. დიახ, ახლავე აღვნიშნავ ამ ეტაპზე საქართველოში დაფინანსების კუთხით ერთ-ერთი მოქნილი არის ჩვენი აზრით, ანუ შესაძლებელია მაქსიმუმ 10 წლის ვადით იქნეს ეს ინვესტიცია გაცემული და ბენეფიციარს შეიძლება 10 წელი არ გადაიხადოს არც ძირი და არც პროცენტი, კონდეს გრძელვადიანი საშხავათო პერიოდი, ხოლო და მხოლოდ ვადის კონკრეტულად წინასწარ შეთანხმებული ვადის გასვლის შემდგომ დააბრუნებს ამ თანხას. და მე დააღნიშნა, რომ
თუ კომპანია რავადა ეს 10 წელია როგორც ვიკითხეთ მაქსიმუმ 10 წელი დანარჩეს უკვე და რატო მაინც 10 წელი რა იგურისხება მასზე თანხა როგორ უნდა დააბრუნოს დაბრუნების და არ დაბრუნების პირობები შემთხვევაში მესმის გიპასუხებთ ანუ პირველ რიგში 10 წელი არის მაქსიმალური რვადა რომელსაც ჩვენ როგორც აღნიშნავთ ფინანსებს სტარტაპებს სტარტაპი უნდა იყოს მაქსიმუმ 6 თვის დაწყებული ანუ 6 თვის კომპანიას შეგვიძლია დავაფინანსოთ ან არ იყოს დარეგისტრირებული კომპანია და მხოლოდ ფიზიკურმა პირმა გამოაგზავნოს განაცხადი გამარჯვების შემდგომაც მოხდეს დაფინანსება იმიტომ რომ სტარტაპის აზრს და არს არ გავექცეთ ანუ სტარტაპი ნიშნავს დამწყებს საწარმოს როგორც მოგეხსენებათ დამწყებ ბიზნესს 10 წელი არის საკმაოდ დიდი ვადა რავადაშიც თუ კომპანია იქნება წარმატებული თავისუფლად უნდა შეძლოს აღნიშნული თანხის გასტუმრება ჩვენი მიზანი არ არის რომ კომპანიაში დავრჩეთ მუდმივად ანუ ჩვენ გვაქვს გამოსყიდვის აპლიკაციებს გამოსყიდვის უფლება და ჩვენ მოხარულები ვიქნებით რაც უფრო მალე მოახდენს აპლიკანტი ჩვენი ინვესტიციის გამოსყიდვას და 100%-ით იქნება მისი მფლობელი. მინდა აღვნიშნო რომ აუცილებლად ხაზგასასმელი არის რომ ჩვენ აპლიკანტი აუცილებლად იქნება საკონტროლო პაკეტის ფლობელი, ასე ვთქვათ, მინიმუმ 54.5%-ის ფლობელი მომავალ საწარმოში და ამ წილის გამოსყიდვა არის ძალიან მარტივი. მინდა აღვნიშნო რომ დივიდენდის გადახდაც თუ ერთობლივმა კომპანიამ გადაწყვიტა რომ დივიდენდი დაარიგოს ჩვენს წილად აღებულ დივიდენდსაც გამოსყიდვის საბოლოო ღირებულებაში გამოუკლებთ რაც ასე ვთქვათ მართლა ინოვაციური არის საქართველოში დღესდღეობით ამ კუთხით სხვა პროგრამები არ მუშაობენ ანუ ძალიან მარტივია ჩვენთან თანხის დაბრუნება და კომპანია რამდენადაც არ უნდა გაიზარდოს რა ღირებულებაც არ უნდა შეიძინოს მომავალში ეს თუ კარგი იქნება თუ მილიონებზე გვექნება საუბარი ან მოუწევს მხოლოდ და მხოლოდ წინასწარ შეთანხმებული თანხის დაბრუნება და ეს თანხა დამერწმუნეთ იმ დიდი ვადის გასვლის შემდეგ იქნება მიზერი დაბილად დაბრუნებადი თუ კომპანია იქნება წარმატებული რაც შეეხება რითი არის მონიტორინგის მექანიზმი არის ჩადებული ხო ალბათ რა თქმა უნდა ჩვენ ინვესტიციას პროექტის არსიდან გამომდინარე უსადაგებთ ტრანშებს და ყოველი შემდგომი ტრანშის გაცემის წინაპირობა არის წინა ტრანშის მიზნობრივად დახარჯვის დამადასტურებელი დოკუმენტირება. ხოლო მონიტორინგის ფუნქციას ვიტოვებთ ძალიან სუბუქად, ანუ შეგვიძლია რა თქმა უნდა წელიწადში ერთხელ, ექვს თვეში ერთხელ მოვითხოვოთ ფინანსური უწყისები და ასე ვთქვათ, ჩავიხედოთ მასში, რადგან ჩვენც მეწილები ვართ, მაგრამ მართვის და მენეჯმენტის უფლებას ვიტოვებთ კომპანიის მფლობელებს. აქ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად არ ჩავერიოთ, იმიტომ რომ იყოს გაცილებით კომფორტული აღნიშნული კომპანიის მართვა გამარჯვებული აპლიკანტისთვის. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, რითი არიან ვალდებულნი სტარტაპ საქართველოსთან საპარტნიორო ფონდთან, ესეც მნიშვნელოვანია. მხოლოდ და მხოლოდ ფიზიკური პირის ვალდებულება ვრცელდება მხოლოდ და მხოლოდ კომპანიაში არსებულ წილზე და კომპანიაში არსებულ ან შეძენილ აქტივზე, რაც ერთობლივი დაფინანსებით იქნება შეძენილი. ანუ არ გავდივართ არანაირად ფიზიკური პირის არც ქონებაზე, არც სახლზე, არც მანქანაზე, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ აბსოლუტურად ჩათვალეთ არის უგირავნო სესხი, ინვესტიცია უგირავნო, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ფიზიკური პირის აქტივით და წილით კომპანიის აქტივით და ფიზიკური პირის წილით არის უზრუნველყოფილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, კომფორტული პირობა არის ნებისმიერი ადამიანისთვის, ვინც არის საქართველოს მოქალაქე. უკაცრავად ის რა მაინტერესებს დავუშვათ და ვერ ამოიღო მათ წელიწადში და არ გაამართლა ბიზნესმა რა მერე? რა თქმა უნდა ეს რისკი არსებობს, იმიტომ რომ ნებისმიერ ბიზნესში ეს რისკი რა თქმა უნდა არის გათვალისწინებელი და მითუმეტეს სტარტაპში რომელიც ახლა იქნება. აქედან გამომდინარე აქაც ძალიან დიდი კომფორტი არის ფიზიკური პირებისთვის, მხოლოდ და მხოლოდ როგორც აღნიშნეთ, ჩვენ იმ შემთხვევაში ასე ვთქვათ, მივმართავთ რომ ან დავყიდით წილს, თუ ასეთი აუცილებლობა დადგა კომპანიაში, ან იმ აქტივებს, რომელიც ერთობლივად იქნება შეძენილი. ეს იქნება ასე ვთქვათ, ჩვენი ინვესტიციის დაფარვის წყარო მხოლოდ და მხოლოდ. ეს იქნება. და იმედია, ყველა დაფინანსებული პროექტი იქნება წარმატებული, გამართლებს ჩვენს იმედებს და ასე ვთქვათ, არ მოგვიწევს აღნიშნული კუთხით აქტიურობა არავისთან და მხოლოდ და მხოლოდ მოგებით და დივიდენდით მოხდება ჩვენი ინვესტიციის გასტუმრება. ეს იქნება ძალიან კარგი. ბატონ გიორგი, ახალგაზრდების აი ასაკები, ასაკოვანი ეს როგორ არის ახლა? აი მე მაინტერესებს სოფლის მეურნეობის მიმართულებით. ახალგაზრდები არიან თუ არა ჩართული? ახლა კი ბატონო შაგოც და აგერ ბატონიასაც, ბატონ ირაკლის ახალგაზრდები არიან, მართალი ამას შეიძლება თქვენს პროექტში ვერ მიიღო მონაწილეობა, თუმცა სადეთ? სადეთ, მაგრამ არ გავგიმართო. და ის აი მაინტერესებს
აგრარულ სექტორში როგორია ახალგაზრდების წვლილი? მე ძალიან მაინტერესებს, მე ვიცი ახლა ჩვენს გადაცემას ძალიან ბევრი ახალგაზრდა უსმენს, მე სოციალურ ქსელებზე მიგზავნიან ამას. ახალგაზრდა და დარეკვა ეზარება რა და მანქანაში ზის და საქმიან ადამიანს ახალგაზრდასაც აქვს სურვილი, ძალიან ბევრი ახალგაზრდა მირეკავს გადაცემის მერე. აი მაინტერესებს ჩემთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდობა სოფლის საქმეში როგორ არის ჩემთვის. კი ბატონო, კი პასუხებთ. ერთადერთი რაც არის მნიშვნელოვანი, უნდა იყოს ადამიანი, რა თქმა უნდა, სრულწლოვანი. ზედაზღვარი ჩვენ შეზღუდული არ გვაქვს. დაგიდასტურებთ, რა თქმა უნდა, აქტიურობენ ძალიან ახალგაზრდები. ასევე შედარებით ხანდაზმული ადამიანებიც გვიგზავნიან იდეებს, აქ სინთეზით ასე კი არ გაქვთ ხო შეზღუდული? რა თქმა უნდა, ასე კი არ გვაქვს შეზღუდული. სინთეზით იდეალური გამოსავალი არის, როგორც ასე ვთქვათ, ხანდაზმული ადამიანის და ახალგაზრდა ენერგიული ადამიანებიც შეიძლება ერთად გაერთიანდნენ და გამოგვიგზავნონ იდეები. სოფლის მეურნეობას რაც შეეხება, კიდევ გვაქვს რამდენიმე პროექტი, მათ შორის ერთი არის ძალიან კარგი, გურიის რეგიონში კეთდება მინი ჩაის საწარმო, რომელიც ბაზარზე შეთავაზებს მომხმარებლებს ჩაის, ასე ვთქვათ, ჯოხებს, აი სტიკები ვიხმარამ სიტყვას, ჩაის ჯოხები იქნება, რომელშიც დაფასოვებული იქნება რამდენიმე სახეობის, როგორც ქართული, ასევე სურნელოვანი ჩაი და იქნება მცენარეული, ალბათ ხო? მცენარეული, დიახ, ადვილი მოსახმარი იქნება. დიახ, კი, შესაძლებელი მოცვი ასე შემდეგ. იქ ციტრუსის არომატებით იქნება, ასე ვთქვათ, დაფასოვებული პატარა რკინის ჯოხებში, სადაც ადამიანი შეძლებს რომ ზედმეტი, ასე ვთქვათ, ჰიგიენურად მიირთვას ჩაი, ეს ერთჯერადი სტიკი ამის ჯოხი ამის შესაძლებლობას იძლევა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩაისთვის ასეთ რეგიონში, გურიაში კეთდება ამის ეს საწარმო და იმედი გვაქვს ძალიან მალე ეს პროდუქცია ციხილავს ისინი. სხვათში რომ ჩვენ მანამ სტუდიაში შემოვიდოდით, ბატონ ირაკლი და ჩვენ ყველა გდიდგულ შემატკივრები ვართ ხო შაკო, ბატონ გიორგი, ბატონ ირაკლი, ამ ქვეყნის და საუბრობით აი იმ მიტოვებულ დაცლილ მთიან რეგიონებზე, სადაც უამრავი ხილია. აი ეს ასეთი მთიანი რეგიონი, რომელიც არ იკრიფება თითქმის. და აი როგორ მივხედოთ, ასეთი პროექტი არ არის, რომ ყველა ძირითადი პროექტი მუშაობს ბევრი აი მთიან რეგიონების დემოგრაფიულ პრობლემებზე. მოდი სვენელი შემოვიყვანოთ, ძალიან ცოტა დრო კიდე აქვს, გისმენთ. ანუ მოგესალმებით, გამარჯობა, მივესალმებით თქვენ სტუმრებს. ერთი შეკითხვა მაქვს, ისიც ჩვენ წავიკითხეთ ინტერნეტში, რომ იყიდება დეკას ჩაი და ვერსად ვერ მივაგენით. სადაც მოვიკითხეთ, ასად არ არის და არსებობს ნამდვილად ეს დეკას ჩაი თუ ეს არ ვიცი რა იყო? არსებობს, კი. დიახ, თუ გაქვთ პასუხი მე მის მოძებნა და მე რა დაკავშირება მაქვს ბატონთან, თუ დატოვებს, იმიტომ რომ კი ბატონო, დაგვიტოვეთ ტელეფონის ეს კომპანია ვინც აკეთებს ამას პროფილს. დიახ, დაგვიტოვეთ ტელეფონის ნომერი და მეც მინახავს, ხოთა შორის ძალიან კარგია ეს დეკას. მეც მინახავს უბრალოდ ამ ეტაპზე ვერ ვიხსენებ ზუსტად დასახელებას და შეგვიძლია მე მივაწოდოთ ასე თქვა. კი ბატონო, მე როგორც ვიცი მეურნეობათა ასოციაცია ელკანას ჰქონდა გამოფენა და მე თვითონ იქ ვიყიდე დეკას ჩაი ბიომეურნეობის დიანეთიდან ჰქონდა ჩამოტანილი. ასე რომ ქალბატონო, პრობლემა არ არის, სხვათა შორის დეკას ჩაი ძალიან გენდიები. შევეხოთ ხო სოფლებს? კი ბატონო, აბა სოფლებს და სოფლის მიტოვებულ ხილს და მაინტერესებს თქვენ როგორც კაცების გადაწყვეტილება როგორია, რა უნდა გავაკეთოთ რომ მოსახლეობა დავაბრუნოთ იქ და მთავრობას დავეხმაროთ იმ პროექტების შესრულებაში რომელიც დაიწყო. არა მარტო მაღალმთიანი სოფლები, არამედ უფრო დაბლაც დაცლილია სოფლებში. ის სამწუხაროდ ესეთი მდგომარეობაა და თქვენ სწორად აღნიშნეთ, ესე იგი ჩვენ გარეთ ვისაუბრეთ ამაზე, უამრავი ხილი, მარტო ხილი რო ავიღოთ, რომელიც თავისით მოდის, არ იკრიფება იმის გამო, რომ კაცი არ არის მომკრეფი. ჩვენ გვაქვს ესეთი პროექტი, კომპანიამ ზეთამზეს პროექტი არის, პროექტი გემოვანი, რომელიც ითვალისწინებს მხოლოდ და მხოლოდ ქართული ჯიშის სასუსათო პროდუქტებს. ჩვენ პურით დავიწყეთ. ჩვენი მეორე პროდუქტი იყო ჩვენი თხოვნით რაჭაში, ონის რაიონში არის ესეთი პაპუნას ირბილაზე, რომელმაც ადგილობრივი ჯიშის ვაშლებით, ადგილობრივი კულტურული ჯიშის ვაშლებით და ასევე ტყის პანტა ვაშლით დაამზადა ეკოლოგიურად სუფთა ვაშლის ძმარი, რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ჩვენს მაღაზიების ქსელში და ძალიან დიდი მოთხოვნა იყო და რაღაც ერთი თვის განმავლობაში მთლიანად გაიყიდა ერთი პარტია. ასეთივე პროექტი გავაკეთეთ ხარაგაულში. ვიწაძე მეგონი იყო გვარი ამ ადამიანის, რომელმაც უკვე თაფლით და რაღაც სასწაული არომატის ძმარი გამოვიდა, ისიც ესე თაფლი ჭირდება, ისიც ჭირდება.
რატომ კეს ვაშლისკენ გამოგცდები? სოფელციხის ჯორში ჩვენ დავტესეთ 3 წლის წინ სვანური ჯიშის კარტოფილი, წითელი კარტოფილი რომ ქვია და დავარწმუნეთ ის ხალხი რომ ამ ჯიშის კარტოფილს არ ჭირდება განსაკუთრებული მოლა, კოლორადოს ხოჭოს კი არ ეკარება და არ ჭირდება მას დამუშავება რაღაც ქიმიით და გემონულის ერთ ტაფაში შევწვით ორი სხვადასხვა კარტოფილი და ისეთი განსხვავება იყო როგორც ციციბურას და შოკოლადს შორის და ეს სოფელი 3 წლის თავზე თელი სოფელი გადასული არის სვანური ჯიშის კარტოფილის დათესვაზე და ჩვენი გეგმაა რომ ამ შემოდგომაზე რომ სამოსავალს ავიღებს უკვე ზეთამზეს ბრენდის ქვეშ გემომანის ნიშნით გაიყიდოს როგორც ქართული ჯიშის სურსათი და ასეთ აქტივობებს ვახორციელებთ ჩვენ იმ მოცემულობით რაც გაგვაჩნია და ვითარდებით ანუ პური გვაძლევს იმის საშუალებას რომ უფრო ძლიერები გავხდეთ კახური ტყის ღორები ყავს მეგული ჯიშის თხები რომელიც აბსოლუტურად თითქმის თავისით კახური ტყის ღორები სადეთ და დიდად არ გაგვირისკია ის რომ რეზისტენტულები დაავადების კი ბატონო კი მაგალი იმუნიტეტით გამოირჩევენ ძალიან რეზისტენტულები არ და ესე იგი არ შეუშინდნენ იმ დაავადებას ღორის ჭირს რომელიც ასე დაავადებიან გაძლევს პირობას გამრავლდნენ ტყეში მაგედან დაიწყო რო არ დაავადდნენ ზუსტად ახმეტაში მოძებნა ეს პროექტი აგრარულმა სხვათაშორის აგრარულ უნივერსიტეტთან ერთად ელკანამ დაიწყო და მშვენივრად გაამართლა ამ პროექტმა მე თქვენი მომავალი მაინტერესებს იქ რა შეიძლება თითში კიდე გაკეთდეს ისეთი ახალგაზრდები ხართ შაკორო ჩაერთოთ კი რა თქმა უნდა ბევრი ახალგაზრდა საკმაოდ ან ამ სოფელში მაინ დღესდღეობით ან 400 ოჯახი ცხოვრობს ანუ არც ეს ცოტა ერთ სოფლისთვის ანუ კი იმიტომ რომ და აქვთან უბრალოდ ეს არის ხილდებოსნეული არის მათი შემოსავლით ერთ-ერთი მთავარი წყარო და ანუ უფრო ამ წყაროს ან მეტი გაზდის მიმართულებით რომ წავიდეთ ანუ ვფიქრობ რომ ბევრად უფრო დიდი საწარმო გავაკეთებთ იქ და უფრო მეტი ადამიანის დასაქმება შეძლოს რა თქმა უნდა მომავალში კიდე იქ რაღაც ისეთი იმედი ეს დავამატებს თუ შეიძლება კი ბატონ ჩვენ ესე იგი ყველა სოფელს აქვს უნიკალური რაღაცა თავისი ზოგს ვენახი ზოგს სხვადასხვა კულტურა ზოგს სხვადასხვა კულტურის მიკროზონა და აი ამით წარდგენა შეგვიძლია ჩვენ საერთაშორისო ფაზრებზე განსაკუთრებული გამორჩეული მაღალი ხარისხის მაღალი ფასის აგროსასოფლო პროდუქტების. წარმატებებს გისურვებთ. მე ძალიან მიხარია სამი ახალგაზრდა ყავდა დღეს სტარტაპ საქართველოს წარმომადგენელი გიორგი ლომიძე, შალვა მძინარაშვილი, დიცოფელ დიციდან ვაშლის ჩიფსების ავტორი გახლავთ, სხვა შორის შესანიშნავია კვების ტექნოლოგი და ბატონი ირაკლი ჩავლეიშვილი, ეს არის ზეთამზის დამფუძნებელი გადაცემა. Я мушал де журналисти Барбара Бенашвили. Фермерис сати.